რადიო თავისუფლება და არტარია წარმოგიდგენთ. მოგესალმებით, ეს არის ლიტერატურული გადაცემა წახნაგები, რომელიც მიყავს მე ლევან ბერძენიშვილს. ამ გადაცემაში ჩვენ ძალიან ხშირად გვაქვს წარმოდგენილი სხვადასხვა რუბრიკა და აი გადავწყვიტეთ გავახალისოთ ასე ვთქვათ რუბრიკები და დავამატოთ ერთი ახალი და ასეთი ახალი რუბრიკა იქნება პერსონაჟი. ამ რუბრიკაში ჩვენ ვილაპარაკებთ მსოფლიო ლიტერატურის ყველაზე უფრო გამორჩეულ და გამოჩენილ პერსონაჟებზე. და როდესაც ეს გადაწყვეტილება მივიღეთ, აი მცუთას დადგა კითხვა, პირველი ვინ იქნება, რომელი არის ის პერსონაჟი, რომელიც იმსახურებს პირველობას, იმ თვალსაზრისით, რომ იგი არის უნივერსალური, ბევრმა ავტორმა მიმართა და ასე შემდეგ და ძალიან ძნელი გამოსაცნობი არ არის, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პერსონაჟი, რომელიც გადაიჭრა ლიტერატურიდან ცხოვრებაში და ლამის ყოველდღიურ ცხოვრებაში, ეს არის დონ ჟუანი. დონ ჟუანი არის ძალიან ცნობილი მსოფლიო პერსონაჟი, იმიტომ რომ იგი არის არა მარტო მოლიერის ძალიან ცნობილი კომედიის დონ ჟუანი, ანუ ქვის ნადიმი პერსონაჟი, არამედ არის ასევე პერსონაჟი ტიცო დო მოლინას, ფილიბერტის, მიჩინის, ბაირონის, პუშკინის, ჰოფმანის, ცვეტაევას და უამრავი სხვა დიდი ავტორის პერსონაჟი გახლავთ. ყველა საინტერესოა, რომ დონ ჟუანი ისტორიული პერსონაჟი, ისტორიული პირია. ეს არის დონ ხუან ტენორიო, მე-14 საუკუნის ძალიან ცნობილი ადამიანი, რომელიც ძეგლი დგას მის მშობლიურ ქალაქ სევილიაში. მე მინახავს ეს ძეგლი და უნდა გითხრათ, რომ პირველი შთაბეჭდილება ძალიან უცნაური იყო. თავი თბილისში მეგონა იმ შესანიშნავ ადგილას, სადაც დგას რუსი მწერლის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რუსი მწერლის გორკის ძეგლი. ისე გავდა მაქსიმ გორკი ისტორიულ დონ ხუან ტენორიოს, რომ შემდგომში ძალიან დავფიქრდი გორკის ბიოგრაფია ხელახლა შესასწავლი ხომ არ არის მეთქი. საქმე ის გახლავთ, რომ დონ ხუან ტენორიო იყო წარჩინებული, მამამისი ადმირალი გახლდათ, ალონსო ტენორიო. იგი იყო სხვა შორის პორტუგალიის დედოფლის მრავალრიცხოვანი ფავორიტებიდან ერთ-ერთი, პორტუგალიის დედოფალ მარიამის. ძალიან სერიოზული და მნიშვნელოვანი ახალგაზრდა კაცი, დაიბადა სევილიაში, გაიზარდა და გაიზარდა ისეთად, ჩამოყალიბდა ისეთ კაცად, როგორც ჩვენ ვიცნობთ. იგი იყო არა მარტო მექალთანე, არამედ იყო ესე იგი უამრავი დუელის მოთავე, დუელიანტი, მოჩხუბარი, ელვარე, განათლებული, საინტერესო ახალგაზრდა კაცი და შერჩა ყველაფერი იმის გამო, რომ მეგობრობდა კასტილიის მეფესთან, რომელსაც პედრო პირველთან, რომელსაც სხვა შორის თავიდან უწოდებდნენ პედრო პირველ სასტიქს, ელ კრუელ. ხოლო შემდეგ, როდესაც ყველა თავისი მტერი გაანადგურა და აღარავისთვის აღარ იყო სასტიკი, მერე ეწოდა მას პედრო პირველი სამართლიანი. ისტორიამ განსაჯულს ახლა როგორი იყო პედრო სინამდვილეში. აყოლილი იყო ამ თავის მეგობარს, დონ ხუან ტენორიოს და ერთად ჩაიდინეს ძალიან ბევრი რამ, შეარცხვინეს უამრავი ქალიშვილი, გაუპატიურეს გალები, ქმნებს დაადგეს რქები და ასე შემდეგ. და ორივეს ეს გაზდიოდა ძალიან იოლად, სანამ ზედმეტი არ მოუვიდა დონ ხუან ტენორიოს. კერძოდ მას მოეწონა ახალგაზრდა ქალი, რომელიც იყო კალატრავის ორდენის კომანდორის გონზაგო ქალიშვილი, ალუიას ქალიშვილი, დონანა. და ეს კალატრავის ორდენი ძალიან სერიოზული პირველი დიდი ორდენი, ეს არის დაახლოებით ისეთი, როგორც ტამპლიერების ორდენი არის, ანუ ეს მეომარი ხლები იყვნენ და ძალიან სერიოზულად გამორჩეული იყო სწორედ ეს კომანდორი. ის ასაკში იყო, თორე დონ ხუანი მას ასე იოლად ვერ გაუსწორდებოდა, მაგრამ ბოლოს კონფლიქტი მაინც მოხდა და შემოაკვდა დონ ხუან ტენორიოს სწორედ ეს კაცი, რამაც საბოლოოდ გადაწყვიტა მისი ბედი.
მეფემ კვლავ დუმდა, თუმცა რაღაც ბრძანება თითქოს გასცა, მაგრამ ყველამ იცოდა, რომ თავის ფავორიტ იგი არ გაჭირავდა, სამაგიეროდ მოილაპარაკეს კალატრავის ორდენის სხვა კომანდორებმა, გმირებმა, რაინდებმა და შეიტყვეს იგი ფრანცისკანულ ეკლესიაში. შეიტყვეს როგორ მისწერეს ახალგაზრდა ქალის სახელის წერილი და ახალგაზრდა ქალმა რო ეკლესიაში დაუნიშნა პაემანი, ამან არ შეაბრკოლა ტენორიო, მივიდა იქ და იქ როგორც ამბობენ, სწორედ კომანდორის ქვის ქანდაკება ჩამოაგდეს ბერებმა და ის დაეცა თავზე და მერე გავრცელდა ეს ჭორი, რომ ქანდაკებამ თვითონ მოკლა და ასე წაიყვანა იმ ქვეყნად ეს სახელგანთქმული მექალთანე კაცი. აი ესეთი რამ არსებობდა ისტორიაში. აქედან რა არის სიმართლე, რა არის ტყუილი, არ ვიცით. ყოველ შემთხვევაში იქ კალატრავის ორდენი იყო თუ ფრანცისკანელი ბერები იყვნენ, იყო ეკლესიის ეპიზოდი თუ არ იყო, არ ვიცით. არის ცნობა იმის შესახებ, რომ სინამდვილეში იგი მან მოინანია და ეკლესიაში წავიდა და მონასტერში წავიდა. საინტერესოა, რომ 20 წლის შემდეგ ამ მოვლენებისა მართლა ჩნდება ვიღაცა დონ ხუან ტენორიო, რომელიც ეპისკოპოსია. არის თუ არა შემთხვევითი ამბავი, ვერ გეტყვით. ტენორიობი ბევრნი იყვნენ და შეიძლებოდა მათ რიგებში ერთდროულად გამოზდილიყო როგორც ყალთაბანდი და თაღლითი და მექალთანე, ისე ეპისკოპოსია. თუმცა ამ ეპისკოპოსის მორალზეც ჩვენ ბევრი არაფერი ვიცით. ეს ყველაფერი გამოიყენა ესპანურმა დრამატურგიამ. ესპანურ დრამატურგიაში მას შემდეგ, რაც წავიდა დიდი ლოპე დე ვეგა, პრინციპში აღორძინების ხანის და კლასიკური მათთვის ხანა რო დამთავრდა, დაიწყო ძალიან მნიშვნელოვანი ესპანური თეატრისთვის პერიოდი, ბაროკოს პერიოდი, რომელშიც ყველაზე გამორჩეული ავტორი იყო ტირსო დე მოლინა, ეს მისი ფსევდონიმია, ესე გაბრიელი ერქვა და ძალიან საინტერესო კაცი იყო, იმიტომ რომ იყო კაცი, რომელმაც გაიარა კათოლიკური ეკლესიის ყველა საფეხური, გახდა ესე იგი ერთ-ერთი დიდი ღვთაური და ამავე დროს წერდა და წერდა და არარამე სხვას, არა ტრაგედიებს, არამედ სწორედ კომედიებს, 400-ზე მეტი ლექსის ფორმით, სალექსო ფორმით დაწერილი კომედიის ავტორი იყო, რომელთაგან უმრავლესობა დაიღუპა, მაგრამ 84 შემორჩა. ახლა ჩვენ ესქილეს და სოფოკლეს 84 ტრაგედია რო ქონოდა, წარმოიდგინეთ რა იქნებოდა. და აი ტირსო დე მოლინას შემოქმედებიდან ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის ნაწარმოები, რომელსაც ჰქვია სევილიელი ყალთაბანდი, ან სევილიელი მექალთანე და ქვის სტუმარი. აქ ლაპარაკი არის სწორედ იმაზე, რაც ჩვენთვის ცნობილი არის და სიუჟეტი მისი ძალიან მარტივია, ცოტა არ იყოს კომედიისთვის შეუფერებლად მორალისტურია, არის ადგილები, რომელიც პირდაპირ ლოცვაში გადადის, მაგრამ მაინც ძალიან საინტერესოა. აქ ჩვენთვის ნაცნობი მომენტებიდან ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ საფლავზე, საფლავის ქვაზე წაიკითხა დონ ხუანმა აქ, რომ აწერია საფლავის ქვას, რომ შური სიძიებს კომანდორი თავის მკვლელზე. და ამან გააცინა და თვითონ ჩასჭირდა ქანდაკებას წვერში ხელი და დაპატიჟა სადილად. სადილად ის მოვიდა, მერე თავისთან დაპატიჟა სასაფლაოზე და აქ რომ მოვიდა, ესე იგი ისადილეს და ორივე ერთად დაინთქა საიქიოში. ასეთი არის ამ კომედიის თუ ტრაგიკომედიის შინაარსი. ძალიან მნიშვნელოვანი მასში არის ის, რომ დონ ხუან ტენორიო ჯერ კიდევ ისტორიულ გავს, ასე ვთქვათ, და ძალიან ბევრია მორალი. ეს ისეთ საინტერესო აღმოჩნდა, რომ იმ ცოტას ითარგმნა იტალიურად, ჯილიბერტი ითარგმნა და გააკეთა ახალი, იტალიელებმა შეიტანეს მეტი კომიკური ელემენტი, გამორიცხეს ყველაფერი კათოლიკური და ლოცვები და ასე შემდეგ და უფრო მეტი მოქმედება შეიტანეს და როგორც ჩანს მათვე გააძლიერეს მსახურის როლი. ხოლო ბოლოს და ბოლოს ეს ყველაფერი საფრანგეთში აღმოჩნდა და რა თქმა უნდა ეს პერსონაჟი ძალიან ბევრს მოძრაობდა, ასე ვთქვათ, ერთი ნაწარმოებიდან მეორეში, მაგრამ იგი ელოდა თავის, ასე ვთქვათ, ცენტრალურ ავტორს, იმ ავტორს, რომელსაც იგი საბოლოოდ და სამუდამოდ დაუკავშირდებოდა. ასეთი კაცი გამოჩნდა, ის არის ჟან-ბატისტ ფოკლენი, ანუ მოლიერი,
რომელსაც ამ დროს უკვე სამეფო თეატრი აქვს ჩაბარებული, არის ძალიან მნიშვნელოვანი და სერიოზული დრამატურგი, ნომერი პირველი იმ დროინდელ მსოფლიოში, და აი მან მოკიდა ხელი ამ სიუჟეტს და მან გააკეთა ეს შესანიშნავი ნაწარმოები, რომელმაც პრინციპში უკვდავება მოუტანა დონ ჟუანს. რა გააკეთა ისეთი მოლიერმა, რაც მანამდე არ იყო. მე შემიძლია გითხრა, ჩვენი კლასიკიდან ვეფხისტყაოსნიდან ვავიღოთ ერთი შესანიშნავი ციტატა, რომელშიც ნათქვამია, როგორი უნდა იყოს იდეალური მიჯნური. გვახსოვს ეს ამბავი, რომ მიჯნურსა თვალად სიტურფე მართებს მართვითა ზეობა და მერე არის ისე სიბრძნე, სიუხვე, სიმდაბლე და ასე შემდეგ. ბევრი თვისებაა ჩამოწერილი, 10 თვისებაა ნათქვამი ვეფხისტყაოსანში და ბოლოს არის ნათქვამი, რომ თუ ვინმე სრულად არ სჭირს, ანუ რომელიმე ეს თვისება თუ აკლია, მას აკლია მიჯნური ძეობა. ანუ იგი არ არის ნამდვილი მიჯნური. აი ამ განმარტებაში თქვენ წარმოვიდგინეთ 10-დან 8-ს აკმაყოფილებს დონ ჟუანი, როგორც ის დახატა მოლიერმა. იგი არის, რა თქმა უნდა, იგი არის ძალიან ჭკვიანი კაცი და იგი ბრძენია. ეს არიწოს არანაირ ეჭვს. იგი არის ძალიან გულუხვი. აქ ჩვენ შეგვიძლია გავიხსენოთ ეპიზოდი, როდესაც ფრანცისკოს, რომელიც მათხოვარია და შემთხვევით არ ქვია ფრანცისკო, თუ გავიხსენებთ ისტორიულად, რომელმა ბერებმა მოუღეს ბოლო დონ ჟუანს, აი ფრანცისკე შეხვდება მათხოვარი, რომელიც ლოცულობს იმ ადამიანებზე, ვინც მას ამეს მისცემს. და თხოვს, აი დონ ჟუანი თხოვს, რომ მოგცემ ფულს, ოღონდ შენ უარყავი ღმერთი, ან დაგმე ღმერთი და იმან რა თქმა უნდა არ ქნა და რას თავაზობდა, ლუიდორს თავაზობდა. ლუიდორი დაახლოებით 10 გრამი, 6 გრამი სუფთა ოქრო, ახლა და შეგიძლია თენგარიშოთ რა თანხებზე ალაპარაკი და 600-700 ლარი მაინც არის ახლა დღევანდელი კურსით ვთქვა და მათხოვარი, რომელიც 10 და 20 თეთრს უნდა იღებდეს, უარს ამბობს ამოდენა თანხაზე, იმიტომ რომ იგი აღმოჩნდება პრინციპული, იმიტომ რომ მას სახელად ფრანცისკი ქვია და იგი მორწმუნე მათხოვარია. მაგრამ აქ ჩვენ გვინდოდა გვეჩვენებინა, რომ დონ ჟუანი ძალიან გულუხვია. რა თქმა უნდა, იგი არის ლამაზი. რა თქმა უნდა, იგი არის დახვეწილი. რა თქმა უნდა, მას აქვს ეგრეთ წოდებული მოცალეობა, ის რაც ასეთი მნიშვნელოვანია საერთოდ მიჯნურისთვის, რაც საერთოდ ძნელად იშოვება, იმიტომ ყველა და ძალიან დაკავებული და სერიოზულად საქმიანია, ხოლო ამ კაცს სხვა საქმე, რა თქმა უნდა, არ უნდა ჰქონდეს და არც აქვს. რა თქმა უნდა, ეს არის ახალგაზრდა, რა თქმა უნდა, იგი არის ენერგიული და ასე შემდეგ. ყველანაირ თვისება საკმაყოფილებს, ერთი არის, რომ მას არ აქვს ის, რაც ვეფხისტყაოსანში ძალიან სერიოზულად არის მოთხოვნილი მიჯნურისგან, ესა დათმობა. დათმობა, ანუ მოთმინება დონ ჟუანს არ აქვს, იგი სრულიად მოუთმენელი ადამიანია. და ამავე დროს ძალიან ძნელი წარმოსადგენი არის, ასე ვთქვათ, იგი იმ როლში, რა როლშიც ვთქვათ, შეიძლება ვინმე გამოჩნდეს, რომ ერთის ერთგული იყოს. ერთის ერთგულება მას არ შეუძლია, ეს მისთვის ფილოსოფია. ზოგიერთი ამბობს, რომ ადამიანები, მამაკაცები, ქალები არიან სხვადასხვა ტიპის და ხშირად ასახელებენ ხოლმე ტიპაჟიდან ერთ-ერთს, რომელსაც ქვია კოლექციონერი და ამბობენ ხოლმე, რომ დონ ჟუანი შეიძლება განვიხილოთ როგორც კოლექციონერი, რომელიც უბრალოდ აგროვებს ქალებს, იმიტომ რომ ერთი და მეორეზე გადაფრინდება, როდესაც ერთ ქალთან დაამთავრებს, მეორე ქალი შეუყვარდება და ეს ზუსტად ესაა თითქოს კოლექცია. მაგრამ ალბერ კამიუმ, რომელმაც ასევე იფიქრა და იმუშავა და დაწერა, პატარა თავი აქვს მას სისიფოსის მითში, მიძღვნილი დონ ჟუანობისადმი, დონ ჟუანობა ესე თავი არის, იქ ნათქვამია, რომ დონ ჟუანი კოლექციონერი არ არის. დონ ჟუანი არ არის კოლექციონერი, იმიტომ რომ იგი არ ფიქრობს წარსულზე. კოლექციონერი, ეს გახლავთ ფიქრი წარსულზე, შესანიშნავი განმარტება კამიუს, ეს შეგიძლია უცებ წარმოვიდგინოთ კოლექციონერი, რომელიც გაცნობ თავის კოლექციას და ეს იქ შევიძინე და ეს იქ იყო და სხვა და ეს ყველაფერი არის სიამაყისაგან, ხოლო დონ ჟუანს წარსულში სიამაყე არ აქვს. დონ ჟუანის სიამაყე, სიხარული და ყველაფერი არის აწყოცსა და მომავალში. ამიტომ იგი რა თქმა უნდა ამ ტიპის მამაკაცებს არ მიეკუთვნება. დონ ჟუანი კაცმა რომ თქვას, არის ასე ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია, იგი არის ძალიან სერიოზულად ერთგული, იმ თვალსაზრისით ერთგული, რომ ერთდროულად მას ორი ქალი არასოდეს არ ყავს ხოლმე და ამავე დროს იგი არის გულწრფელი, იმიტომ იგი აუცილებლად ეუბნება ქალს, რა მდგომარეობა არის ახლა, მათი სიყვარულის რა ფაზა არის, რა დამთავრდა და რა იწყება.
ზოგიერთს გონია, რომ დონ ჟუანი იმიტომ ტოვებს ქალებს, რომ კარგავს მათ მიმართ ინტერესს. ეს არ არის მართალი. ქალი მშვენიერი საინტერესოა პირველ, მეორე, მეხუთე და მეჩვიდმეტე დღეს. აქ არ არის პრობლემა, დონ ჟუანს ეს პრობლემა არ აქვს. მას უბრალოდ ჭირდება სიახლე. იმიტომ რომ დონ ჟუანი კაცმა რომ თქვა, არის სიცოცხლის სიმბოლო. თუმცა, რა თქმა უნდა, შუა საუკუნეებში და უფრო გვიანაც ძალიან ძნელი წარმოსადგენი იყო, რომ ასეთი ზედმეტი სიყვარული სიცოცხლისადმი მეტის მეტად იოლად შერჩებოდა ადამიანს. კაცმა რომ თქვა, ჩვენ ხო ვიცით ჰუმანიზმი რა არის. ჰუმანიზმი მომდინარეობს ლათინური სიტყვიდან, ხანდახან გამოყავთ ხოლმე სიტყვიდან ჰომო, ჰომინის, ანუ ადამიანი და ადამიანობა გონიათ, მაგრამ ჰუმანიზმი სულ სხვა სიტყვა გახლავთ, ჰუმანოს, მიწიერს ნიშნავს. ჰუმანიზმი მიწიერობის, ამქვეყნიერობის და იმ ქვეყნიერობაზე სერიოზული, ასე ვთქვათ, შენიშვნების გამოთქმის მოძღვრება იყო თავიდანვე და აი ეს კაცი, ჩვენი დონ ჟუანი, გახლავთ სწორედ ჰუმანიზმის წარმომადგენელი. მისთვის მიწაა ყველაფერი, ცამისთვის ცარიელია. ძალიან საინტერესოა, როდესაც იმაზე ელაპარაკნო, შესაძლოა რომელიმე ისტორიული დონ ჟუანი ეპისკოპოსი გამხდარიყო ან ეკლესიაში წასულიყო, დიახ, ის შეიძლება დავინახო ასე ამბობს, კამიო აყრობილი აქვს ხელები ცისკენ, სადაც არავინ არ ეგულებაო. და ყველა შემთხვევაში იგი თავის თავის ერთგული რჩება, მაშინაც როცა ურწმუნოა, მაშინაც როცა თითქოს მორწმუნეა. იგი სიტყვის კაცი რომ არ ყოფილიყო, არ დაიღუპებოდა, იმიტომ რომ მან დაპატიჟა ქანდაკება და ქანდაკება მოვიდა და შემდეგ ქანდაკებამ დაპატიჟა და ამას სიტყვა ჰქონდა, ნათქვამი, და ამიტომ წავიდა. ახლა ქანდაკებაზეც მინდა ვთქვა, რომ მსოფლიო ლიტერატურაში ეს პირველი შემთხვევა ხო არ არის, როცა ქანდაკება ცოცხლდება, არც პირველი შემთხვევა და არც მეორე, ბუნებრივია. ჩვენ ვიცით უძველესი და უმშვენიერესი მითი იმის შესახებ, როგორ შექმნა პიგმალიონმა ზღაპრული ქანდაკება, რომელსაც სხვაჩვილის ისტორიაში და მითოლოგიაში სახელი არ ჰქონდა, მაგრამ შემდეგ ჟან-ჟაკ რუსომ დაარქვა სახელი და ერთ-ერთი ნერეისის სახელი დაარქვა გალატეა. და ამის მომენტ მთოცოფლიომ დაიმახსოვრა და შეიტანა კორექტივი ანტიკური მითში, ანუ დაახლოებით 2000 წლით უკან დაიხია და სახელი მიანიჭა იმ ქალს, რომელიც თეთრი სპილოს ძვლისგან გამოაქანდაკა და გააკეთა დიდმა ხელოვანმა, მითოსურმა ხელოვანმა პიგმალიონმა. პიგმალიონს თავისივე გაკეთებული ქანდაკება შეუყვარდა, აცმევდა მას, ელაპარაკებოდა, ეფერებოდა და ბოლოს და ბოლოს ქალღმერთა აფროდიტეს თხოვა, ასეთი ქალი მომეციო. და ქალღმერთმა აფროდიტემ, რომელიც ძალიან მახვილგონიერი ქალღმერთი იყო, ასეთი ქალი მეტი არ არის და ეს გააცოცხლა და ის ქანდაკება აჩუქა. ეს არის საერთოდ დიდი სიმბოლო იმისა, რაზე ოცნებობენ მამაკაცები, მათ უნდათ თვითონ შექმნან ის ქალი, ის იდეალი, რომელიც მე ეყვარებათ და თვითონ გამოზარდოთ, თვითონ ასწავლონ და ასე შემდეგ, რაც სხვაჩვილის მეტისმეტად მშვენიერ შედეგებს ვერ გამოიღებს ხოლმე. მაგრამ ქანდაკება გაცოცხდა იქაც. კიდევ უამრავი მაგალითი ვიცით, როდესაც ქანდაკებები ცოცხლდებიან და ამიტომ, როდესაც ქვის სტუმარში ქანდაკება გაცოცხდა, არის ამაში, რა თქმა უნდა, ძალიან სერიოზული მითოლოგიური საფუძველი. იმიტომ რომ ქანდაკება ქვა, ანუ უგულობა, სიცოცხლობა ცოცხლდება იმისთვის, რომ დონ ჟუანი სიცოცხლის, ჩქეფარე სიცოცხლის და საერთოდ აფეთქებული ენერგიის, ასე ვთქვათ, სიმბოლო, ანუ სიცოცხლის სიცოცხლე, ეს უნდა მოკვდეს. იმიტომ მოდის ის უგულო და კულქვა ქანდაკება, რომ ეს გულიანი და მთლიანად, ასე ვთქვათ, სიყვარულზე გადართული კაცი წაიყვანოს. ამაში არის, რა თქმა უნდა, მითოსური ბალანსის და მითოსური ენერგეტიკული გაცვლის, ასე ვთქვათ, ნიშნები. სიკვდილს მიაქვს და სიცოცხლე მკვდარ ფორმას იძენს, როდესაც ქანდაკებები დადიან. მართალია, პირსო დე მოლინას შემთხვევაში წვერში წვდა, შეურაცხო ფასე მიაყენა, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში, მოლიერის შემთხვევაში ეს სხვა იყო, დაცინვით მიმართეს და დააპატიჟებინა, თვითონაც კი არ დააპატიჟა, თავის მსახურს განაღელს დააპატიჟებინა ეს კაცი და ქანდაკება მაშინ თავი დაუქნია. ეს თავის დაქნევა განაღელმა დაინახა და შეკიბლა და შემდეგ ჩაუთვალა
არასერიოზულობაში თონ ჟვანმა, მაგრამ მე თვითონაც დაინახა, რომ განდაკებამ თავი დახარა, მაგრამ ესეც მიეწერა სიმთვრალეს, იმიტომ რომ მიღმური ძალების მას არ ჯერა, ეს განდაკებას ჯერა, მაგრამ თონ ჟვანს არ ჯერა. თონ ჟვანი ეს არის კაცი, რომელიც ჩამოაყალიბა, ასე ვთქვათ, ფრანგულმა ლიტერატურამ ჯერ ერთი უპირველეს ყოვლისა, მას მთლიანად ჩამოაცალა ესპანური ყველაფერი. ეს არის გალანტური და დაილიდან დახვეწილი ფრანგი კაცი მე-17 საუკუნის საფრანგეთიდან. ამავე დროს დონ ჟუანს მიეწერა ის თვისებები, გაძლიერდა, როგორიც არის მისი მეხალთანეობა, მისი მომხიბვლელობა, მისი განათლება, მისი ენამოსწრებულობა, საერთოდ მისი იუმორი და მისი წინვალე, ასე ვთქვათ, იერი, რომელშიც, რა თქმა უნდა, განსაკუთრებულ როლს ასრულებს არა მარტო ჩაცმულობა, არამედ გამოხედვა, თვალები და ხმა და ასე შემდეგ. და ამას ყველაფერს ჩამოაცილა ის უხეშობა, რომელიც ოდესღაც ამ სახეს ჰქონდა, ანუ ის გამოუპატიურებელი და მოძალადე და მეფეების მეგობარი კი აღარ არის ახლა. ის უბრალოდ არის პრინციპული კაცი, რომელიც აღიარებს, რომ სიყვარულის გაპიროვნება ერთ ადამიანზე მას არ შეუძლია, იმიტომ ეს შეურაცხყოფა არის კაცობრიობის, რომელმა ქალმა არ დაიმსახურა სიყვარული და აი იგი ვერ იმეტებს ამ თავის გზნობას ერთი რომელიმე ქალისადმი და ეს მისი პრინციპია და ეს ამას სერიოზულად ლაპარაკობს, ის ასევე სერიოზულად უარყოფს ცას, სერიოზულად უარყოფს ღმერთს და არ მიაჩნია არაფრად. ანუ მთლიანობაში არის ამ ქვეყნის და ამ ქვეყნერობის ფუნქცია. დონ ჟუანი ეს სახე, ასეთი უკვე ცოტა უფრო რომანტიზებული, ასე ვთქვათ, გაცილებით უფრო გაწმენდილი, ძალიან კეთილშობილი, ვაშკაცი კაცია, მოიხსენებათ სპეციალურად ნაჩვენებია, როგორ მიეჭრა, ასე ვთქვათ, როცა სამი ბანდიტი უტევდა ერთ კაცს და ის კაცი დაიცვა, ის მერე მისი ყოფილი მეუღლის ძმა აღმოჩნდება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ბევრი თვალსაჩინო, მისი ძლეთა მებრძოლთა ძლეობა და სხვა თვისებები, ესენი ყველა სახეზეა. და ფაქტობრივად ახლა ის დადებით გმირად ვერ აქცევდა, რა თქმა უნდა, მულიერი, მაინც ისე მორალისტურ ნაწარმოებს წერდა, მაგრამ საყვარელ პერსონაჟად კი აქცია და აი დონ ჟუანმა ამის მერე გააბიჯა მსოფლიო ლიტერატურაში უკვე სრულიად სხვა კაცად, არა ისეთ კაცად, როგორცაც ის მას ხატავდნენ პედრო სასტიკის მეგობრად, არამედ სრულიად სხვა ადამიანად, რომელსაც უკვე რომანტიკულ ეპოქაში, მაგალითად ჰოფმანთან, უკვე ფაუსტური პარადიგმები დაემატა. ჰოფმანმა შეძლო და მოახერხა ორი პერსონაჟის, ასე ვთქვათ, დაახლოება, ორი ტიპის დაახლოება. მათ შორის არის განსხვავება, ორივე მაძიებელია. ახლა კაცმა რომ თქვას, შეიძლება სამი თვისება, სამი ფუნქცია უპოვოთ ჩვენ დონ ჟუანს. იგი უპირველეს გარდა იმისა, რომ იგი მექალთანია და ქალთა გულების მპყრობელია და ქალის ფსიქოლოგიის მცოდნეა და სხვა ჩვენ ფსიქოლოგიის მცოდნე რო არის, ძალიან კარგი მცოდნე როა, იქიდანაც ჩანს, რომ მას პრინციპში აქვს ერთი ტექსტი ყველა ქალთან. ერთი ტექსტი ყველა ქალთან, როგორ შეიძლება, როცა ასეთ გაუგონებელი და ასეთი მახვილგონიერი და ასეთი განათლებული კაცია. არა, უბრალოდ მან იცის, რომ სიტყვებს არავინ არ უსმენს. თავარი აქ არის ხმა, თავარი არის ინტონაცია და სიტყვები რა ითქმება, მაგას არ მნიშვნელობა. ყველგან ერთ სიტყვა იქნება და როდესაც ქალსე უგნები, რომ შენ შვენიერი ხარ, მგანა მას სიტყვები ესმის. იგი სულ სხვა მუსიკას ისმენს დონ ჟუანის პირიდან, ამიტომ ეს შესანიშნავად იცოდა, ამიტომ ჰქონდა ერთი მეთოდი, ასე ვთქვათ, ყველასთვის საერთო და ის იყო ძალიან სერიოზული და ეფექტიანი მეთოდი. მაგრამ მიუხედავად ამ თვისებებისა, ჩვენ შეგვიძლია პრინციპში სამი ფუნქცია ვუყოთ მას. იგი უპირველეს ყოვლისა არის კონკისკადორი, ანუ დამპყრობელი, იმიტომ რომ მისი მთავარი ფუნქცია არის ქალის გულს დაეუფლოს. იგი ამავე დროს არის პოეტი და ძალიან დახვეწილი ხელოვანი, ასე ვთქვათ, და იგი ამავე დროს ყველაფერთან ერთად არის ფილოსოფოსი, თითქმის ეგზისტენციალისტი, იმიტომ რომ მას მიაჩნია, რომ ვინაიდან ცაც არიელია, მთელი პასუხისგებლობა სამყაროს სიყვარულისა მასზეა და იგი ფაქტობრივად ღმერთად ევლინება ქალებს, როდესაც მათ თავის გულს თავაზობს, ასე ვთქვათ, იგი ყველასია, საერთო არის და სხვა. დონ ჟუანმა განიცადა ტრანსფორმაცია ბუნებრივია შემდგომში რომანტიკულ ხანაში. როგორც გითხარით, აი ჰოფმანთან იყო შესანიშნავი, მერე პუშკინს აქვს პატარა ტრაგედიებში, ასე ვთქვათ, ქვის სტუმარი.
აქვს სხვა ავტორებს, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე დიდი და სერიოზული რომანის ფაქტობრივად, რომელიც პოემის სახითაა დაწერილი, პერსონაჟი გახდა იგი ბაირონის შემთხვევაში. ბაირონის ეს ნაწარმოები, და მე ძალიან ვწუხვა, რომ ჩვენ არა გვაქვს ეს გენიალური პოემა ქართულად, თითქმის ორი მესამედი მოასწრო იმ გრანდიოზული სურათებისა, რომელიც მას უნდა დაეწერა. აქ არის დონჟუანი, რომელსაც კლასიკურ დონჟუანთან ან ისტორიულ დონჟუანთან რაღაც კავშირი ბუნებრივი აქვს, იმიტომ რომ ესეც სევილიელია, იქ დაიბადა, იქ გაიზარდა და მერე დედამისის მეგობართან შეუსწრო მისმა მეუღლემ, მშობლებმა ასე თქვა სახლიდან გაისტუმრეს და მან დაიწყო მოგზაურობა. ყველაზე მაგარია აქ არის ის, რომ მოგზაურობაში იგი ძალიან ბევრ ქალს გადაეყარა, მაგრამ განსხვავებით იმ დონჟუანისგან, რომელსაც ჩვენ მანამდე ვიცნობდით, ამ შემთხვევაში დონჟუანი, ბაირონის დონჟუანი, თვითონ კი არ ნადირობს ქალებზე. დონჟუანი ისეთი მაგარია, რომ ქალები მასზე ნადირობენ და იგი გარკვეულად პასიური უფრო არის ამ სიყვარულში, თუმცა ყველა სიყვარული რომ შეუძლია ესთვისება, მას არ დაუკარგავს. ეს არის ჩაილდ ჰაროლდის მერე დაწერილი ნაწარმოები და ბუნებრივია ბაირონს აქვს განსაკუთრებული ასე თქვა შტრიხები აქვს შეტანილი. ჩვენთვის ქართველებისთვის ძალიან საინტერესო არის ის ეპიზოდი, როდესაც მას შემდეგ, რაც საბერძნეთში გამორიყავს ასე თქვა ერთ-ერთ კუნძულზე ბედისწერა და იქ შეუყვარდება ბერძენი ქალი ჰაიდე, და ეს არის ძალიან რომანტიკული და ძალიან ღრმა და სერიოზული სიყვარული, მაგრამ ჰაიდეს მამა, რომელიც ეს სხვა ჩვენის პირატი არის და სერიოზულ საქმიანობას ეწევა ხმელთაშუა ზღვაში, ჰაიდეს მამა დაბრუნდება და ამ ჩვენს კაცსაც ტყვედ წაიყვანს, ანუ მოაშორებს თავის ქალიშვილს იმ მიზნით, რომ გაყიდოს, და გაყიდის კიდეც მონად, რა თქმა უნდა, კონსტანტინოპოლში, სტამბულში, და იგი აღმოჩნდება ჰარემში. და ამ ჰარემში ჩვენთვის ძალიან საინტერესო არის, რომ სამ ქალს ის აღმოჩნდება ჰარემში, როგორც არა კაცი, არამედ როგორც ქალი. იმიტომ ის იმდენად ლამაზია, რომ მისი გადაცმა შეიძლება. აქ რა თქმა უნდა არის ალუზია, იმ შეცანიშნავდა ცნობილ მითთან, რომ ახალგაზრდა აქილევსი, რომელსაც ტროის ომში მონაწილეობა არ სურდა, მეფის ქალიშვილებს შორის იმალებოდა. და აი ასე ზუსტად იმალება ქალებს შორის უმშვენიერესი ქალი, რომელსაც ჰქვია სახელა ჟუანა, და ჟუანა სინამდვილეში არის ჩვენი დონჟუანი. სამ ქალს მოეწონება: ლოლას, კატინკას და დუდუს, საიდანაც ერთის ნათქვამი არის სადაური არის და ხუისა ოცრება კატინკა, იგივე ქეთი ალბათ ამ კეთევანი ქართველი გახლავთ, და აღწერილი არის ძალიან სერიოზულად მისი სილამაზე. ამ სამ შორის, ესე იგი, დუდუ განსაკუთრებით გამოირჩევა, მაგრამ სამივეს უძღვნა ბაირონმა ძალიან მაღალი სიტყვები, მაღალი შეფასება მისცა მათ სილამაზეს და სხვადასხვანაირად ახასიათა. ამის შემდეგ ეს გრძელდება მთელი პოემა, უნდა გაგრძელებულიყო ისე, რომ რუსეთის მერე, სადაც რა თქმა უნდა ეკატერინესთანაც ექნებოდა საქმე, ამის შემდეგ უნდა გადასულიყო იგი ევროპაში და საბოლოოდ ინგლისამდეც უნდა ჩასულიყო დონჟუანი, მაგრამ ეს უკვე აღარ დასწალდა, სწორედ მაგ დროს საბერძნეთის გათავისუფლებისთვის მებრძოლი ბაირონი გარდაიცვალა. არ გაჩერდა დონჟუანის სახე, რა თქმა უნდა, აქ უამრავ ვინმეს აქვს დონჟუანი, განსაკუთრებით შესანიშნავი ციკლი, მთელი რამდენიმე ლექსისა გაერთიანებული ამ საერთო სახელით აქვს მარინა ცოტაევას, რომლის ერთ-ერთი ფრაგმენტი ძალიან ხშირად იყო ხოლმე ციტირებული, განსაკუთრებით ჩვენში უყვარდათ ხოლმე: ბილა უ დონ ჟუან დონ ანა, ხშირად ამბობდნენ ხოლმე ამას ჩვენი ქალები ხელმოღერებით, მახსოვს ძველ დროში, როდესაც ეს ასეთი პოეტური გამოსვლები ძალიან მოდური იყო. მე არ ვიცი ახლა ახალგაზრდობა რო იკრიბება ლექსებს ამბობენ თუ არა, შეიძლება ეს არ იქნება მაინდამაინც კარტო, მაგრამ ადრე ეს ასე იყო ხოლმე, და ასეთი ფაქტობრივად შეხვედრები ხანდახან ლიტერატურული სალონის ფუნქციებსაც ატარებდნენ. ანა მუდმივად მიემაგრა, ასე ვთქვათ, დონჟუანს, როგორც მისი იმ სიყვარულის საგანი, რომლის შემდეგ უნდა დაღუპულიყო იგი, და
ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი გახლავთ ის, რომ თანამედროვეობაში შემოვიდა დონ ჟუანი და ბოლოს დაიწერა, მე მგონი, ყველაზე უფრო საინტერესო დღევანდელი ის თვალსაზრისით, ახალი დროის თვალსაზრისით, ყველაზე საინტერესო დონ ჟუანის სახე შექმნა მაქს ფრიშმა. Სწორედ იმ ეპოქაში, როდესაც იგი ინგებურგ ბახმანზე იყო შეყვარებული და ძალიან სერიოზული რომანი ჰქონდათ ამ დიდ მწერლებს, აი მაშინ დაწერა მან დონ ჟუანი ანუ გეომეტრიის სიყვარულის. ეს არის ფანტასტიკური ნაწარმოები თავისი მომხიბლავი, ასე ვთქვათ, გამომგონებლობით, იმიტომ რომ დონ ჟუანს ამ რომანის, ამ პიესის მიხედვით ქალები კი არა გეომეტრია უყვარს, მაგრამ იმის გამო, რომ გეომეტრიის სიყვარული ძნელია და მისი გაგება ძალიან გართულებული, ამის გამო მას ისე იგი მუდმივად ქალებთან აკურთხეთო, დამალოს თავისი ნამდვილი სიყვარული და გადაარჩინოს იგი. და საბოლოო ჯამში მას მიეცემა საშუალება მონასტერში განმარტოვდეს და იქ თავის გეომეტრიას დაუბრუნდეს და თავი გაანებოს ქალებს და ფიცი დადოს, რომ ერთი ქალის ერთგული იქნება და შემდეგ და შემდეგ. ძალიან საინტერესო არის, იმიტომ რომ თანამედროვე ლიტერატურა არ ეშვება კლასიკურ სახეებს. იმ უამრავი დიდი სახეებიდან, როგორიც არის თქვათ ფაუსტი, როგორიც არის თქვათ მეფე ლირი, ან ჰამლეტი, ან რომელიმე ძველი ბერძნული ტრაგედიის გმირი, აი ამათგან ყველასაგან ჩვენ ერთ-ერთი გამოარჩიეთ, ეს იყო დონ ჟუანი. ასე გავხსენით ჩვენ გალერეა რუბრიკისა, რომელსაც ერქმევა პერსონაჟი და რომელსაც ჩვენ ხშირად მოგვიწევს ხოლმე საუბარი.